უყურებთ კურიერს 5-ზე მოკლე დღის თემები. ელენე ხოშტარიას აღკვეთის ღონისძიების სახით 5000 ლარიანი გირაო შეფარდა. საპატიმრო გირაოს გადასახდელად კი მას 20 დღე განესაზღვრა. პროკურორის განმარტებით ელენე ხოშტარიამ დააზიანა კახა კალაძის საარჩევნო ბანერი, რითიც პარტიას 570 ლარის ზიანი მიადგა. პროცესს პროტესტის ნიშნად არ ესწრებოდა თავად დაკავებული ელენე ხოშტარიამ სოციალურ ქსელში დაწერა, რომ გირაოს არ გადაეხდის. დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის საქმეზე დაკავებული კახა კოტორაშვილისთვის აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე სასამართლო დღეს იმსჯელებს. 700 მილიონამდე უცხოური ვალუტის გათეთრების უპრეცედენტო საქმეზე დაკავებულია Შპს ფინის დირექტორი. 59 წლის მამაკაცს 2022-24 წლებში უპრეცედენტო მასშტაბის უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციაში ადანაშაულებენ. გამოძიების ინფორმაციით მან ვალუტის გადამსხვრელი პუნქტის საფარქვე შექმნა ფულის გათეთრების უკანონო ქსელი, დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებს კი დიდი რაოდენობის თანხა ქვეყანაში მანქანაში მოწყობილი სამალავით შემოქონდათ. სტარტაპერების დაჯილდოების ცერემონია მიმდინარეობს ამ წუთებში შეკვეთილში. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ ღონისძიებას, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ესწრება. მშვენიერი, მე მინდა პირველი სიტყვით მოვიწვიო ადამიანი, რომლის უშუალო ინიციატივითაც და მხარდაჭერით ქართულ სტარტაპებს უმნიშვნელოვანი საგადასახადო შეღავათები დაუწეს და ჩვენ ინოვაციების აგენტობაში ვერ წარმოვიდგენით ესეთი მნიშვნელოვანი რეფორმა თუ შეიძლებოდა განხორციელებულიყო და მართლა უპრეცედენტოა. გთხოვთ მივესალმოთ საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლი კობახიძეს. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, მივესალმები ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს, ქალბატონ მარიამ ქვრივიშვილს მივესალმები მინისტრებს, მთავრობის წევრებს, მივესალმები აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეს, მივესალმები სახელმწიფო რწმუნებულს გურიის მხარეში, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს, პარლამენტარებს, მივესალმები ჩვენს უცხოელ სტუმრებს, ჟიურის წევრებს, ჩვენ სახელოვან სპორტსმენს ზაზა პაჩულიას და სტარტაპერებს, მინდა მოგესალმოთ და მინდა მოგელოცოთ დღევანდელი დღე. მე მიხარია, რომ ვესწრები დღევანდელ ღონისძიებას, 20 წარმატებული სტარტაპის დაჯილდოებას. ეს არის კულმინაცია ძალიან მნიშვნელოვანი პროცესის, რაც დაკავშირებულია ჩვენს ქვეყანაში ინოვაციების, სტარტაპების განვითარებასთან. რა თქმა უნდა, სტარტაპები განსაკუთრებულ ძალას ძენს ეკონომიკის განვითარებას, აქ თავს იყრის როგორც ტექნოლოგიები, ასევე შემოქმედებითი მიდგომა, ცოდნა და ამ კუთხით, რა თქმა უნდა, ჩვენთვის განსაკუთრებული პრიორიტეტი იქნება მომავალშიც სტარტაპების მხარდაჭერა. ეს ზრდის, რა თქმა უნდა, კონკურენტუნარიანობას საერთაშორისო ეკონომიკურ ბაზრებზე. შესაბამისად, მომავალში საქართველოს მთავრობა აქტიურად დაუჭერს მხარს სტარტაპების განვითარებას. ძალიან გვიხარია, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში საჯარო და კერძო სექტორი აქტიურად თანამშრომლობთ ერთმანეთთან სტარტაპების განვითარების მიმართულებით, იმისათვის, რომ შექმნათ უფრო ხელსაყრელი გარემო სტარტაპებისთვის ჩვენს ქვეყანაში. და ამისათვის, როგორც უკვე აღინიშნა, ჩვენ გავამარტივეთ საგადასახადო კანონმდებლობაც, რომელიც საშუალებას მოგცემთ, რომ მიიღოთ ინოვაციური სტარტაპის სტატუსი და პირველი 3 წლის განმავლობაში მთლიანად გათავისუფლდებით, რა თქმა უნდა, საშემოსავლო გადასახადისგან. ეს არის მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც ხელს შეუწყობს სტარტაპების განვითარებას, შესაბამისი ინფრასტრუქტურის განვითარებას. მომავალშიც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ საქართველოს მთავრობა მაქსიმალურად ხელს შეუწყობს ამ მიმართულების შემდგომ განვითარებას. ჩვენ ასევე გუშინ ვეწვიეთ ქუთაისს, სადაც ვქმნით ტექნოლოგიურ ჰაბს, ესეც არის მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც იდგმება სტარტაპების ხელშეწყობის მიმართულებით. ჩვენ ჩვენს ქვეყანაში შემოვიყვანეთ მსოფლიო დონის აქსელერატორები, ინვესტორები. ეს ყველაფერი კეთდება საბოლოო ჯამში ერთი მიზნისთვის, რომ ქართულმა ახალგაზრდებმა და პროფესიონალებმა საკუთარი იდეები პირველ რიგში აქ ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში განავითარონ და იდეების რეალიზება შეძლონ ჩვენს ქვეყანაში. თქვენი წარმატება არის მაგალითი ახალგაზრდებისთვის და არა მარტო ყველა თაობის წარმომადგენლებისთვის. თითოეული თქვენი ისტორია, რა თქმა უნდა, სტიმულს აძლევს ნებისმიერ სხვა ადამიანს, რომ თავადაც მიაღწიონ წარმატებებს, აიხდინონ საკუთარი ოცნება, სტარტაპად აქციონ საკუთარი იდეები და ამ კუთხით სამაგალითოა, რა თქმა უნდა, ის საქმე, რომელიც თქვენ სტარტაპერებმა გააკეთეთ. მინდა შესაბამისად კიდევ ერთხელ მოგელოცოთ ეს მიღწეული წარმატება. ეს ჯილდო არის არა მხოლოდ დაფასება იმ საქმიანობისა, რომელიც თქვენ განახორციელეთ, არამედ პასუხისმგებლობაც არის, რომ მომავალში კიდევ უფრო მეტად განავითაროთ საკუთარი იდეები. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ საქართველოს მთავრობა მომავალშიც განსაკუთრებულ პრიორიტეტად. აღიქვავს სტარტაპების განვითარებას, ინოვაციების, ტექნოლოგიების მხარდაჭერას და მიმართულებით მომავალშიც გვექნება ძალიან კონკრეტული ინიციატივები. ეკონომიკის სამინისტრო განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს ამ საკითხს და კიდევ ერთხელ გპირდებით მომავალშიც მხარდაჭერას, კიდევ ერთხელ გილოცავთ მიღწეულ წარმატებას და მომავალშიც გისურვებთ ძალიან დიდ წარმატებებს. უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო საქართველოს პრემიერ-მინისტრს მუდმივი მხარდაჭერისთვის. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს სიძლიერე არის ის ძლიერი ზურგი, რომელიც ჩვენ გვაქვს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახით და ინოვაციებიც კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ნაწილი ხდება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური წინსვლის და მე მინდა სიტყვა გადავცე ჩვენს მნიშვნელოვან მხარდამჭერს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს ქალბატონ მარიამ ქრივიშვილს. ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით, მივესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ბატონ ირაკლი კობახიძეს, მივესალმები ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებს, მთავრობის წარმომადგენლებს, ბატონ სულხან თამაზაშვილს მივესალმები, ისევე როგორც დიდი სითბოთი მივესალმები ჩვენ სტუმრებს, რომლებიც ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ევროპიდან ჩამოვიდნენ და ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით დღევანდელი დღის გამარჯვებულების გამოვლენაში. როგორც მოგეხსენებათ, თანამედროვე ცივილიზაცია და ეკონომიკა უკვე წარმოუდგენელია ტექნოლოგიებისა და ინოვაციების გარეშე, რომლის განუყოფელი ნაწილიც არის სტარტაპების ეკოსისტემა. მასში მონაწილე ყველა ადამიანი, რომელიც კრეატიული აზროვნებითა და ახლებური გადაწყვეტის გზით ცდილობს გააუმჯობესოს კონკრეტული მიღწევა. დღეს ჩვენთან ერთად იმყოფება 20 წარმატებული სტარტაპი, რომელმაც მოახერხეს თავიანთი იდეების რეალიზება და შედეგიან პროექტებად ქცევა. ქართული ეკონომიკისთვის მსგავსი ცოდნაზე დაფუძნებული საქმიანობა მნიშვნელოვანი ასპექტია. საქართველოს ხელისუფლებისთვის სტარტაპების ეკოსისტემის განვითარება და ხელშეწყობა ყოველთვის იყო, არის და იქნება განსაკუთრებული ზრუნვის საგანი. ჩვენი მიზანია, რომ საქართველო ტექნოლოგიების, კრეატიული ბიზნესებისა და მაღალი ღირებულებების სერვისების მიმართულებით განვითარდეს და შექმნას მიმზიდველი გარემო, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო რეზიდენტებისთვის. ამ გზაზე უკვე არაერთი ნაბიჯი გადაიდგა. თანადაფინანსების საგრანტო პროგრამის ფარგლებში 264 სტარტაპი უკვე ჯამურად 43 მილიონი ლარით დაფინანსდა. შედეგად აღნიშნული სტარტაპების მიერ მიღებული კერძო სარგებლის მოცულობამ 700 მილიონ ლარს მიაღწია. ეს რიცხვები სააგენტოს საგრანტო პროგრამის ქმედითუნარიანობასა და წარმატებაზე მეტყველებს. ჩვენი ხელშეწყობით ინოვაციური იდეები კრეატიულ პროდუქტებად იქცა და სათანადო მასშტაბებიც შეიძინა. დღევანდელი სტარტაპ ეკოსისტემის სისწრაფისა და არსებული საჭიროებების მოკვლევის საფუძველზე გადავწყვიტეთ ამერიკული და ევროპული ოთხი აქსელერატორის საქართველოში შემოყვანა. აქსელერაციის პროგრამა იქნება თანადაფინანსების საგრანტო პროგრამის ლოგიკური გაგრძელება, რომელიც წლიურად 160 სტარტაპს მოიცავს. ეს მათ მისცემს წვდომას გლობალურ ბაზრებზე, საერთაშორისო ქსელსა და დამატებით ინვესტიციებზე. აქსელერაციის პროგრამაში ჩართული სტარტაპების საგრანტო დაფინანსება 150 000 ლარიდან 200 000 ლარამდე გაიზრდება. ამასთანავე სახელმწიფო ინოვაციური სტარტაპების სპეციალურ საგადასახადო რეჟიმს აწესებს, რომელიც ძალაში 24 სექტემბრიდან შედის. სამი წლის განმავლობაში სტარტაპები და კვლევასა და განვითარებაზე ორიენტირებული კომპანიები ნულოვანი საგადასახადო განაკვეთით ისარგებლებენ. საქართველომ არ უნდა შეაჩეროს გლობალური ტექნოლოგიური ეკოსისტემის განვითარების ეტაპები და ამისთვის ჩვენი ხელისუფლება, რა თქმა უნდა, კვლავ გვპირდებათ უამრავ ხელშემწყობი პროგრამის თქვენთვის წარდგენას. მხოლოდ ასე ავაშენებთ უკეთეს მომავალს, შრომაზე, ცოდნაზე და რეალურ ზარისხმევაზე დაყრდნობით აუცილებლად მივაღწევთ მიზანს, რომ ჩვენ გვექნება აყვავებული ქვეყანა მშრომელ და ბედნიერ საზოგადოებას ცოდნითა და უნარებით აღჭურვილ თაობებს მივიღებთ. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მინდა, რომ გამოვიყენო ეს შესაძლებლობა და პირველ რიგში მადლობა გადაგიხადო თითოეულ თქვენგანს, მადლობა გადაუხადო ჩვენს სააგენტოს, მადლობა გადაუხადო ჩვენს ჟიურის წევრებს და რა თქმა უნდა გისურვოთ წინ კიდევ მრავალი წარმატება, რომელიც ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის შემდგომ განვითარებაზე პირდაპირ პროპორციულად დაისახება. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა ქალბატონო მარიამ და ეხლა უკვე გადავიდეთ, ასე ვთქვათ, დაჯილდოების ნაწილზე. დღეს განსხვავებული წესით გვექნება ჩვენ დაჯილდოება. გამომდინარე იქიდან, რომ უკვე აღინიშნა, რომ ეს არის უკვე ამ სტადიით საგრანტო დაფინანსების ბოლო ეტაპი. ჩვენ ვაგრძელებთ, რაღა თქმა უნდა, საგრანტო დაფინანსებას, არა მარტო ვაგრძელებთ საგრანტო დაფინანსებას, 150,000 ლარიდან 200,000 ლარამდე გაიზრდება თითო სტარტაპთან მიმართებაში საქართველოს მთავრობის მხარდაჭერა. მაგრამ ამასთან ერთად, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ შემოგვაქვს ეგრეთ წოდებული smart money დაფინანსების კონცეფცია, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ საქართველოში შემოვიყვანეთ 4 ტოპ აქსელერატორი, 3 ამერიკის შეერთებული შტატებიდან და 1 ევროკავშირიდან და სწორედ ეს აქსელერატორები იქნებიან ქართული სტარტაპების მხარდაჭერები, რათა სწრაფად მოახერხონ მათ გლობალურ ბაზარზე გასვლა. ის 200,000 ლარი, რომელსაც საქართველოს მთავრობა საგრანტო დაფინანსებით სტარტაპებს გადასცემს, სწორად და სწრაფად გამოიყენოს, რომ ჩვენი ეკონომიკური ეფექტი იყოს კიდევ უფრო დიდი. ქალბატონმა მინისტრმა აღნიშნა 0.7 მილიარდი ლარის კერძო კაპიტალის მოზიდვა უკვე საქართველოში მოხდა. ეს ჩვენ დარწმუნებული ვარ, ერთობლივად შეგვიძლია 10 ჯერ და 20 ჯერ და 100 ჯერაც კი გავზარდოთ, გამომდინარე იმიდან, რომ სტარტაპების განვითარებას საზღვარი არა აქვს. ინოვაციებს შეუძლია საზღვრები სწრაფად გაარღვიონ და ჩვენ ძალიან დიდი ეკონომიკური ეფექტი მივცეთ პირველ რიგში ჩვენს ქვეყანას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი განვითარებისთვის. შესაბამისად, ეხლა დადგა დრო, რომ გამოვაცხადოთ ის 4 საერთაშორისო აქსელერატორი, რომელიც საქართველოში უკვე დღეიდან დაიწყებს ფუნქციონირებას. პირველ რიგში ეს არის ევროპული აქსელერატორი, სტარტაპ და მინდა მოვიწვიო სტარტაპ ბუთკამპის.